ბიძინა ივანიშვილმა საკუთარ კეთილდღეობაზე, საკუთარ მილიარდებზე თქვა მეგობრებო უარი ჩვენი ქვეყნისთვის და საქართველოსთვის და ცრუ ორგანიზაციებმა და მათ შორის სალომე ზურაბიშვილმა და სხვათა შორის სალომე ზურაბიშვილი მუხლის ჩოქვით ყოველ დღე სანთელს უნდა უნთებდეს ივანიშვილს, რომ ხელისუფლებაში მოიყვანა და პრეზიდენტად აქცია, მაგრამ აი ამ უმადურმა პენსიონერმა მოკლედ მოახერხა იმდენი, რომ ტრამპის ადმინისტრაციაში როგორღაც შეძვრა და ცრუ ინფორმაციები მიაწოდა მათ და უგუნურმა ხელისუფლებამ ამერიკის დაასანქცირა ეს ადამიანი, რომელმაც არც ერთი ნაბიჯით არ დაიხია უკან, არც ერთი ნაბიჯით იმისთვის, რომ საქართველოში არ დაწყებულიყო ის, რაც ხდება უკრაინაში და ყველამ კარგად იცით, რაც ხდება უკრაინაში. და ბიძინა ივანიშვილმა საკუთარი მილიარდები, საკუთარი კეთილდღეობა დააყენა საფრთხის წინაშე.